გამარჯობა, ჩემო მეგობრებო და ჩვენ ვითამაშებთ ბედვარს და მოკლედ შევიდეთ ბედვარში. ჩვენ ვიწყებთ რა თქმა უნდა ბედვარს და დავლოდოთ ჩემო მეგობრებო. აი შევდივართ ჩვენ ბედვარში და დავაჭიროთ ამას. შესულა სანუ. აი, უკვე ხვდებით, სადაც ვაჭერთ იქ. აი. ეხა აქ ვაჭერ, ეხა აქ ვაჭერ, ეხა აქ. აი ნახეთ. და აი აი ეს არის ბედვარი. მოკლედ აი იქ არის რაღაც შესასვლელი სურათები. არ ვიცი, აი დავაჭეროთ joins. გამოგვაგდო. არა უშავს ჩემო მეგობრებო. მოკლედ ბედვარში და ეგეთი რაღაც არ გვინდა. შევიდეთ ჩაულებრივ ტურში და ავაგროვოთ ხეები. ან რაღაც ისეთი მსგავსი. აი მეგობრებო, ეხა აქ ვაჭერ. კაი, ესე იგი შევედით. სად ვართ? აჰა. მეგობრებო და ალოგრამ ხები. ესე იგი ეს ხეც ამოგროვეთ. წესით აქ არ უნდა იყოს 10 ხე. კონიცხრეზე 7-ზე მეტი არ უნდა იყოს და ესეც არის. კაი, ახლა ამისგან ჩვენ გავაკეთოთ ფიცრები, ფიცრებისგან გავაკეთოთ ჯოხები, ამისგან გავაკეთოთ. რა თქმა უნდა. აი ეს. აქ გავაკეთოთ სწორედ. აი ეს და სეიკი, აგიდან გავაკეთოთ ჯოხები. მოდით დავიწყოთ ჩემო მეგობრებო ჯოხები. ეს რა არის? კაი, დავიწყოთ ჯოხების საგროვება. მეგობრებო, ჩვენ წესით 15 წუთიანი ვიდეო უნდა გადავიღოთ, მგონი. არა არა, ეს ქვა აქ უნდა იყოს. წესი არა დრო ავიდე და ჩამოვიდე. ეს მიწა და ამანტრია. გავნაგრძოთგან მოკლედ გავნაგრძოთ გზა, ჩემო მეგობრებო. კარგით. აი ესე, აი ესე, აი ესე. აქაც ჩავიდეთ. და ხა ამისგან გავაკეთოთ რა თქმა უნდა ქვის, წერაქვი, ხმალი და ცული. ცული ანუ იგივე ნაჯახი. იგივე ნაჯახია ცულიც. კაი, ეხა აი ეს მიწები დაგჭირდება აი ამისთვის. ნავსაც გავაკეთებთ. ამიტომ რომ აქაც გავაკეთოთ, აქ ორი, აქ ერთი, ორი. აი ასე აქ შევიდეთ, ესე იგი გავაკეთოთ ხმალი, გავაკეთოთ ცული, გავაკეთოთ ნაჯახი და რამოდენიმე ეს ქვის იატაკი.
დავდოდა აქ რომ არ ჩავარდეთ. უფს. ეს რა მოხდა? როგორც ხედავთ, მეგობრებო, აქ იშლება რაღაცები და მიწებია. ნახეთ მეგობრებო, როგორი მიწებია. კაი, დავიწყეთ ისევ გათხრა. ეს ქოთავდოდა აქ. წავიდეთ ახლა ჩვენ გამოქვაბულში და დავიწყოთ გამოქვაბულის გათხრა. შეცას. კარგად ითხრება, მაგრამ ხის წერა ქვით გავთხაროთ, რომ მერე რო ეს ხის წერა ქვით გათავდება, ქვისი დავიწყოთ. რკინები რო შეგხვდეს. ოი, ზევით არის. აჰ, არ ფიქრობილა. როგორც თქვი, მეგობრებო, ეს უნდა გამოვიდეს 15 წუთიანი, ან შეიძლება საერთოდ 10 წუთიანი. შეიძლება. მოდით, მეგობრებო, რაღაც ეს გავაკეთებ და დავიწყოთ ბედვარსის თამაში. რა თქმა უნდა, ბედვარსი ან სკაივარსი, არ ვიცი. აი, გავაკეთოთ ესენი. აი, ასე. საკ, მეგობრებო, ეს აქ, ეს აქ, ეს აქ, ეს აქ. აი, ესეც აქ. ეს აქ, ეს აქ, ეს აქ, ეს აქ. აჰა. აი, ესე, აი, ესე, აი, ესე, აი, ესე. მეგობრებო, მხოლოდ ერთი ხელი უნდა ვითამაშოთ და თუ წავაგეთ, ან თუ ესეთი, დაგემშვიდობებით. აჰა, გამოვიდეთ ახლა ამ ტურიდან. როგორც ხედავთ, ამ ტურის ვიდეო დასრულებულია და შევდივართ ბედვარში. გამოვიდეთ. აქედან ავირჩიოთ სწორედ ის კაცი. აი ესე. მე სტივ ქვია, მაგრამ არ უშევს. დავიჭიროთ გამორთვას და აქ სამი რაღაცა მაქვს. ო, სტივი? ანუ არ მეკონა. კაი, ესე იგი ჩვენ შევიდეთ ბედვარში. წესით იქ ბევრი Minecraft-ის კაცები უნდა იყვნენ და გოგონები, რა თქმა უნდა, გოგონები მოციციან Minecraft-ი, თქვენ უიცოდეთ. და ხოლმე ჩემი ძმაც შემოდის ჩემთან ერთად. დიახ, გვერთავს ბედვარს. საწუხაროდ, მეგობრებო. და დავიწყოთ აბა სკაივარსი. სკაივარსი. სკაივარსი მაინც უნდა ჩაგვირთოს, ესე არ არის? აი, ჩაგვირთოს სკაივარსი. შევედით ჩვენ სკაივარში და აი, აქ არის სურათები. სად უნდა შევიდეთ ახლა? ეს უკვე დაწყებულია, ეს უკვე დაწყებულია. ესეც უკვე დაწყებულია. რომელში შევიდეთ, მეგობრებო? აი, აი, ამაში შევიდეთ. ეს ესე იგი დაწყებული არ არის და ვაუ, ეს რანაირი პოზებია. იქ ნახეთ, როგორ ხედავთ, კაცია. ვერ ვამტროთ ვერაფერს, იმიტომ რომ ეს ქაივარსია და აქ რაღაც ბლოკები რომ ამოვამატოთ, ეგ არის დაყენებული. კაი, ესე იგი აქ დაგვიწერეს რომ good luck and აუ, დავიწყოთ, დავიწყოთ. ახსენათ ეს სუნდუკი და რა გვექნება აქ? უფს. ესენი გვაქვს. და შევუტიოთ მეორე მოთამაშეს. მოდი, გვემეგრო. გუბრება, მაგრამ ჩვენ აქ არავინ არ უნდა დავინდოთ. აქ სიკვდილზე ვართ. და წავაგეთ. არ მეკონა. არ მეკონა, მეგობრებო, შეიძლება თუ წამაგებდით იმ მოთამაშეს, მე საერთოდ არ მოუკლივა. შევიდეთ აი აქ. აი, იმ მოთამაშემ როგორც ხედავთ, იკლა. სწორედ იმ წამსვე და აი, აქ ცენტრში წეს
მოიცა ერთი წამით გავალს. აი, გავალ ერთი წამით. აი ესე. გავიდე. და გავუჩა სხვა ის თორე. აჰა, მეკუპრებ. დავიწყოთ. ერთი სკაიორსის ტური წავაგეთ, მაგრამ არა უშავს. არაფერია. შევედით. აჰა, და ესე იგი ჩასლა არ გვინდა და აი აქ რომელში შევიდეთ? ამაში აჯობებდა. ეს რა ჩიანდება, მეგობრებო? აქ დრო გადის და მე ვარდები და ვარდები, რა ხდება? მეგობრებო, როგორც ხედავთ, აქ რაღაც გამიკეთა და ჩავედით. აუშვათ კარგად. ეს ვაშლიც დაგჭირდება, სტეიკიც დაგჭირდება, ნაჯახიც დაგჭირდება ყოველ შემთხვევისთვის. აჰა, აქედან ავიღოთ აი ესენი. ქვებიც დაგჭირდება და დავიწყოთ ესე იგი ცენტრში გადასვლა. არ ვიცი ვინ შემხვდება, მაგრამ დავიწყოთ ცენტრში გადასვლა ესეთია წესი. მაგრამ ცენტრში რო ვიღაც იყოს ეხა გადასრული, არა არ იქნება. იმიტომ რომ ჯერ ისინი სუნდუკებს ხსნიან სამწუხაროდ და მე მანამდე ავიღებ ამ ცენტრიდან რაღაც ნივთებს. გავხსნათ ესე იგი. აქ გვაქვს ქვის ხმალი. გამოგვაქვს, წავაგეთ მეგობრებო. მოკლეს როგორც ხედავთ. და დღეიდან დასრულებულია ჩვენი ვიდეო. აბა, ბევრი ლაიქი მინდა და მე ლაიქით გთხოვთ და არხი გამოიწერეთ. შემდეგზე შეიძლება გასწავლოთ ბედუარსი. შემდეგზე შეიძლება ბედუარსი ვითამაშოთ. აბა, კარგად.